Katolios neba dilidan mosamartleta galleniyan hiç gupis dastat savad dairaz maatskhadeben rom mosamartleta ketas indiserebis shemotsmebis tema matvis dakhurulia. Tumsa rogorc opozitsiasa da mesame sektorshi atskhadeben es sakitkhi ver chamovadgis es rigidan, radgan tuki sasamartlo sistemashi reformebi ar gatardeba. Chveni kveqnistvis evrokavshirtan molaparakebebis etapi ar gaixsneba. Mosamartlebis shemotsmebis tsinaamdeg da khelisuflebis spekulatsiebi titkos uzkhol partnyorebs sakartvelos sasamartlo sistemis damorchilebas urt. Sopovardiashvili მუშაობს თემაზე ისახლა ფორმულას ეთერს უერთდება. Tek davetçiler opozisyonu, opozisyonu miyacniyat Trump, zaten büyük itibar sebep konkret olmamı samartlaya bisede, mati daha sabut hebeli konu be bismimart. Ama demek reds adabuli vet ingi arnu ketel sindisiye re bismekanizmiz danerguğa, ikne bodak argi mekanizmi, am mati ketel sindisiye re bishe samot. Mabla tümce am mekanizmiz danerguğa, heli suplebas. Ar resurs radgan ar resurs am korumpire buluyu mu samartlaya bisede, şöyle bir zala uplebis datmoba. Da sonra dam ამბობს ამიტომ ამბობს სუარს ამ მექანიზმის დანერგვაზე ოპოზიციის იმ ნაწილს რაც შეეხება რომლებისთვისაც ვეტინგის სისტემა ამ შემოთავაზებული სახით მიუღებელია სხვადასხვა არგუმენტით მაგალითად იმით რომ ამ სისტემის დანერგვაში უცხოელ ექსპერტები არ უნდა ჩაერთონ ან ის რომ ეს სისტემა რეალურად არაფერ არ შეცვლის ოპოზიციის ამ ნაწილისთვისაც კი ძალიან მნიშვნელოვანია მოსამართლეების კეთილსინდისიერება და მათ უკვირთ რატომ უნდა ეშინოდეთ მოსამართლეებს საკუთარი კეთილსინდისიერების შემოწმების ამაზე პასუხი, ერთ-ერთი პასუხი კი გარდა იმისა, რომ მოსამართლეებთან კორუფციასთან დაკავშირებით არსებობს კითხვები, კიდევ ერთი პასუხი არის ის, რომ სასამართლო სისტემა სრულიად არ არის დამოუკიდებელი და შესაბამისად მათ დამოუკიდებლად არც იმ პოზიციის გამოხატვა სურთ, რომ მზად არიან შემოწმდეს მათი კეთილსინდისიერება. ის რომ ქვეყანაში ეკონომიკური სიდუხჭირე არ იყოს, მნიშვნელოვანია იყოს ქვეყანაში ინვესტიციები. ის რომ ქვეყანაში ინვესტიციები შემოვიდეს, ამისთვის მნიშვნელოვანია თავისუფალი სასამართლო. ის რომ თავისუფალი სასამართლო არ არის ქვეყანაში, ამაზე საუბრობს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი და ჩვენი დასავლელი პარტნიორები. ამიტომ ქართველი ხალხი კარგად ხედავს, გრძნობს, უყურებს იმ ყოველდღიურ რეალობას, რა რეალობაშიც უწევს ცხოვრება და გაჭირვება პირდაპირ დაკავშირებულია იმასთან, რომ ქვეყანაში უბრალოდ სასამართლო სისტემა არ არსებობს, სადაც ინვესტორი შემოიტანს ინვესტიციას. როცა ვსაუბრობთ გამჭვირვალეობაზე, ღიაობაზე წარმოუდგენელია ამ დროს მოსამართლე ამბობდეს, რომ მისი გადამოწმება არ შეიძლება, რომ თურმე 100,000-ობით ლარის ქონება რომ შეიძინა მურუსზე, არ უნდა ვკითხოთ საიდან. სხვათა შორის პანდემიის პირობებში 900,000 ლარამდე ქონება იყიდა. ზოგადად მე მგონი თუ არ ეკაიფები ქართულ სასამართლოს, მაგაზე დამოუკიდებელს ვერ იტყვი. ეს მხოლოდ ხუმრობით შეიძლება თქვა. შესაბამისად ქართული უცნების ამ სიტყვებსაც მე ხუმრობად მივიჩნევ. ისე ვეტინგს რაც შეეხება, მე რო ქართული უცნების ადგილას ყოფილიყავი, დავთანხმდებოდი ამას, იმიტომ რომ ასე სასამართლოს გაправების ერთ-ერთი გზა იქნებოდა, როგორც აქამდე NGO სექტორის მეშვეობით პრავდებოდა მურუსიძის სასამართლო. კეთილსინდისიერებას ვამოწმებთ, რაც მე თავი მახსოვს სასამართლოს და სულ მურუსიძე გვყავს. ან მურუსიძეზე უკეთესი არ ყოლია ყოველ შემთხვევაში და შესაბამისად რა შინაარსია კიდევ ერთხელ მურუსიძის კეთილსინდისიერების შემოწმება. მოსამართლეები მეცოდება იმითი, რომ მათ სამწუხაროდ ამ რეჟიმ რეალობაში ისუფლებას კი არა აქვს, რომ თქვან, რომ მოდით და შეამოწმეთ ჩვენი კეთილსინდისიერება თუ მაგრები ხართ. ქართულ უცნებას არანაირი პოლიტიკური რესურსი და ზოგადად არც სურვილი პოლიტიკური ნება არ აქვს სასამართლო სისტემაში ფუნდამენტური ცვლილებების განახორციელოს ამ სისტემის გაჯასაღებისკენ. ხელისუფლების შეცვლის შემთხვევაში ეს რესურსი გაჩნდება ისე და იმდაგვარად იქნება და არის შესაძლებელი, თუნდაც დღეს ინიცირებული ჩვენს მიერ დაყენებულ საკითხებით სასამართლო სისტემის გაჯანსაღება, რომ მთლიანად მთელი მოსამართლეთა კორპუსის ვეტინგი საჭიროება ფაქტიურად დღის წესრიგიდან გაქრება მერწმუნეთ და რა თქმა უნდა შეეხება კონკრეტულ ინდივიდუალურ შემთხვევებს, სადაც კითხვის ნიშნები არსებობს კორუფციაზე, სადაც სანქციები არსებობს კონკრეტული, აქ რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა დადგება. ამ ბრალდებებს დღეს ახალი შეთანხმებული გზავნილებით პასუხობენ უმრავლესობის წევრები. გარდა იმისა, რომ მათთვის ვეტინგი მიუღებელია, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ეს იქნება სასამართლოს დამოუკიდებლობაში ჩარევა, როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე ქვეყნის გარედან, დღეს ისინი ამბობენ, რომ სასამართლოს აქვს უნარი, რომ ხელისუფლების სხვა შტოების ჩარევის გარეშე თვითონ უზრუნველყოს თავის შიგნით მოსამართლეთა კეთილსინდისიერება. კიდევ ერთი გზავნილი უმრავლესობის მხრიდან არის ის, რომ ყველა საერთაშორისო კვლევის მიხედვით საქართველოს სასამართლოს ნდობა ძალიან მაღალია, იმაზე მაღალიც კი, ვიდრე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებსა თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში.
Suverenitetis dargueva, romelis, tavis tavshi moitsavs, vetengi sistemis ganxortsielebas, khadia sakartveloshi ar moxteba, es sakitkhari dakhuruli, sasamartlo sistemas, ik arsebul sakanondebo sipses gaachnia suli, mzaoba da shesazgebloba, tviton gansazgros, ketelsendiselebis da profesionalizmis kriteriumebi da asats khteba, tven albat moisminet is reitingebi, romelis kartul sasamartlos gaachnia, polo qlevebit, damoukidebulobis da korrupsiastan მიმართების და საქართველოსში მოქმედი ხელისუფლების მესამე გოლი სასამართლოს გააჩნია წამყვანი პოზიციები და ბევრად წინ უსწრებს ზოგიერთ ევროკავშირში შემავალ ქვეყნებსაც კი ამით ყველაფერზე არის პასუხისმგებელი საზოგადოებას გააჩნია მაღალინდობა სასამართლო სისტემის მიმართ ბოლო წლების აბსოლუტურად ყველა კვლევაში საქართველოს მართსაჯულების რეიტინგი არის ძალიან მაღალი და ბევრად უფრო მაღალი ვიდრე ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში. დაახლოებით ორჯერ მაღალია საქართველოში სასამართლო სისტემის მიმართულება ვიდრე არის მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ეს ფთობა დაახლოებით 25%-ის ფარგლებში მერკლებს, ხოლო საქართველოში ეს არის 50%-ზე მაღალი. თუ ავიღებთ უფრო ობიექტურ მონაცემებს, როგორიც არის არა გარკვეული კვლევები, არამედ აი ობიექტური მონაცემები, დავინახავთ, რომ საქართველოდან ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წასული საქმეების რაოდენობა არის უფრო ნაკლები, ვიდრე ევროპის წამყვანი ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში. მხოლოდ ათამდე მოსამართლემ შეძლო ამ დრომდე, რომ გამოეხატა ღიად საკუთარი პოზიცია და ეთქვა, რომ მზად არის მისი კეთილსინდისიერება შემოწმინდეს, თუმცა სამოქალაქო სექტორში ვარაუდობენ, რომ ეს რიცხვი გაცილებით მეტია, უბრალოდ ამ პოზიციას მოსამართლეები ხმამაღლა ვერ გამოხატავენ. სამოქალაქო სექტორში ასევე იმასაც ამბობენ, რომ ქართული ოცნება ცდილობს წარმოაჩინოს პროცესი ისე და მოსამართლეები ცდილობენ ამას, რომ თითქოს ვეტინგის სისტემა შეეხება ყველა მოსამართლეს, სინამდვილეში მათი განმარტებით ეს ყველა მოსამართლეს არ მოიცავს და მოიცავს მხოლოდ მართველ ფუნქციების მქონე მოსამართლეებს.